ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის 60 ციკლში მონაწილეობა. ზუსტად ძალიან დიდი პატივია, უკვე მესამეჯერ ვარ ამ პროექტში. ძალიან სასიამოვნო იყო თბილისი, იყო რუსთავი, ახლა კი ვარ ქუთაისში. თავისი გასტრონომიული კუთხით არის ქუთაისი განსაკუთრებული. ძალიან გამეხარდა ამ ადამიანებთან შეხვედრა, მათთან საუბარი, ცოტა გადავწყვიტა რაღაცა ისეთი ახალი შტრიხები შემეტანა მათ რაციონში. რაც მეკითხება მწვანე რიჩიც, მოუყოლა მე მწვანე მომხდება არაცნობა. როგორც მოგეხსენება 60 პლუსი არის პროექტი, რომელიც არის 60 წელზე ზემოთ. მეც ფაქტიურად იქა ვარ 50 წლის ვარ თითქმის უკვე. ამიტომ უკვე მკვება ეს ჩვენი პროდუქტები, ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია ამ ადამიანებთან ურთიერთობა და ჩემი ემოციების და ცოდნის გაზიარება. და ისინიც ასევე მიზიარებენ მე თავის ცოდნას, რომელიც ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია.